ხელოვნების სიყვარულით შექმნილი გემრიელი ბრენდი, საინტერესო მიგნებები გემოების აღმოჩენაში და შორს მიმავალი გეგმები ქვეყნისთვის სასარგებლო საქმეში. როგორია მოთხოვნა განსაკუთრებული რეცეპტით შექმნილ ხელნაკეთ შოკოლადზე, თითა ბალანჩივაძე ძნელაძე ნარატივით. ხელოვნება მას ყოველთვის აინსპირირებდა და საინტერესო საქმიანი შედეგი პრინციპში არაერთხელ გაგვივლია ქალების ნარატივში, ფაქტობრივად ოჯახის წევრია ქალების ნარატივში. რას ნიშნავს blow bone? დამფუძნებელი მოგვიყვება თითა ბალანჩივაძე ძნელაძე სტუმრად გადაცემაში ქალების ნარატივი. თითა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ქალების ნარატივში კვლავ გაერთიანებისთვის და მუდმივად სიახლეზე ორიენტირისთვის, რომელსაც ყოველთვის ვშლით ხოლმე სიამაყით ქალების ნარატივში. რამდენად კომფორტულად გრძნობ თავს პირველ რიგში ჩვენთან ამ სტუდიაში? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. განაცა შენ იცი რომ მე შენი სტუმრობა ყოველთვის ძალიან მიხარია, იმიტომ რომ შენ თვითონ ხარ ისეთი ადამიანი, რომელიც საოცარ განწყობას უქმნი ყველა ადამიანს და თვითონ ეს სტუდია და შენ შეცმაში ვარ ფაქტობრივად. ხო და კაი გემრიელად ხარ ყოველთვის უკვე მე რამდენი წელიწადია შენი სტუმარი ვარ. აი ასე მახარებს მეგობრობა არ მხოლოდ ეთერში, არამედ ეთერს გარეთაც შეგვიძლია კოკაკოლა დავლიოთ, თანაც საახალწლო განწყობა შევექმნათ, სრულიად აუცილებლად ჩავბიგოთ. ეს არ არის უშაქრო კლასიკური კოკაკოლა და სხვათა შორის სიახლე აქვს კოკაკოლას. თითა მოგეწონება დარწმუნებული ვარ ხელოვან ადამიანს QR კოდის მეშვეობით საახალწლო სიმღერებს უსმენთ, არაჩვეულებრივად ვერთობით ვიღებთ სხვადასხვა სხვათა შორის რეცეპტსაც, კულინარიულ საგანმანათლებლო ხაზიც აქვს. კულინარიისთვის გცალია ამდენ დაკრიტულ სამუშაო გრაფიკში? კულინარიისთვის მოვიცალე ეხლა, იმიტომ რომ ჩვენ ძირითად თემას შევეხები. შოკოლადებზე მივდივარ. შოკოლადებზე მივდივარ. ეს ჩემი კიდე ახალი გამოწვევა, ახალი პროექტია. ძალიან ლამაზი, რომლის დანახვა შეგვიძლია. შეგვიძლია უკვე. კი, აუცილებლად უნდა ვნახოთ ეს სილამაზე. შოკოლადი ყოველთვის გიყვარდა თუ ახლა შეგიყვარდა თითქოს მაინტერესებს? შოკოლადზე ვგიჟდები, არანორმალურად მიყვარს, იმიტომ რომ დამეთანხმება ალბათ ყველა ჩვენი მაყურებელის და მომხმარებელიც, რომ ეს არის ის პროდუქტი, რომელსაც საოცარ განწყობაზე და ხასიათზე მოვყევათ და ამ პროექტში ჩართულობაზე მინდა ვისაუბრო, იმიტომ რომ ჩემი მეგობარი გოგა მინაშვილი, რომელიც არის ამ პროექტის სულის ჩამდგმელი, რომელსაც ძალიან უყვარს შოკოლადი, რომელიც არის საოცარი ადამიანი, უნიჭიერესი 5 შვილის მამა, რომელიც ცხოვრობს 23 წელიწადია სან-ფრანცისკოში და ახლა გადმოვიდა საქართველოში. მან გაიარა საოცარ ადამიანთან მასტერკლასები ლიოს ამადოსთან, რომელიც ახლა არის მიჩიგანის კულინარიული აკადემიის პროფესორი და იქ ასწავლის. გოგას პირველი ინტერესი დაიწყო ჯერ თავიდან კულინარიით და შემდეგ უკვე შოკოლადით დაინტერესდა და ამიტომ რო დამიკავშირდა და მითხრა რომ თითა 23 წელიწადია საქართველოში ავყოფილვარ და მინდა შენთან ერთად შევქმნა ახალი კომპანია. თავიდან ჩემთვის ეს ახალი სფერო იყო და ამიტომ მე მას ვუთხარი რომ ხა გოგა სახში დიასახლისი კი ვარ კარგი, მაგრამ შოკოლადი ჩემი გაკეთებული კერძებით აქტოვანებულები არიან ოჯახის წევრები. თუმცა შოკოლადი? შოკოლადი ეს ისეთი პროდუქტია, რომელზედაც უარს მე მგონი არავინ არ ამბობს და ამიტომ ძალიან თან მომეწონა ის რომ მისი აი ამ ხელა პრაქტიკა, აი ამ ხელა გამოცდილება, რომელიც მან მიიღო ამერიკაში, გადაწყვიტა რომ საქართველოში ჩამოიტანოს, საქართველოში დააბანდოს თავისი ინტელექტუალური ცოდნა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ მე მას დავაპირდი რომ მე თუ კი რამეში გამოგადგები და დაგჭირდები და ჩემი ენერგეტიკა და ენერგია შენ გამოგადგება, მე შენ გვერდზე ვარ და ძალიან მომეწონა ის რომ მან გადაწყვიტა ხელნაკეთი, handmade შოკოლადი შეეთავაზებინა მომხმარებლისთვის და მე მგონი ისეთი პროდუქტი შევქმნით, რომელიც ულამაზესი, უგემრიელესი და განწყობაზე მომყვანი. ჯერ მარტო შეხედვით განწყობაზე მოდიხარ ამ სილამაზის აღქმით. საერთოდ თითა შენი ნებისმიერი საქმე ნაბიჯის სილამაზესთან არის დაკავშირებული და შედეგთან, საამაყოსთან. მე არასწორად ამაზე გავამახვილე ყურადღება, როდესაც ვამბობდი ხელოვნების მიმართ მისწრაფებებს მთელ საქმიან ცხოვრებაში შენ სერიალში. ხელნაკეთი შოკოლადის მოთხოვნა რამდენად მაღალია ქართულ ბაზარზე. მოიკვლიეთ ჯერ ეს ბაზარი და შემდეგ გაჩნდა სურვილი ზუსტად ამ მიმართულების ათვისების, თუ უბრალოდ დააფუძნეთ და შემდეგ გაჩნდა მოთხოვნა და მოიკრიბეთ კმაყოფილი მომხმარებლები გარშემო?
პირველ რიგში გაჩნდა იდეა გოგასყოს კიდე არაჩვეულებრივი მეუღლე, რომლის იდეა იყო თვითონ სახელწოდება, როდესაც ისინი ქმნიდნენ ამ პროდუქტს და აგემოვნებდნენ და ახამებდნენ ამ საოცარ გემოებს, მან თქვა, რომ ეს რაღაცა ფეერვერკია, აი რაღაცა საოცარ გემოს ფეერვერკია და ამიტომ გაჩნდა ეს სახელწოდება და ბაზარზეც რასაკვირველია, ჩვენ დიდი კვლევა მართალი გითხრათ არ გაგვიკეთებია, მაგრამ მოთხოვნა ფიქსირდება. მოთხოვნა ნამდვილად, იმიტომ რომ საერთოდ მთელ მსოფლიოში ყოველთვის მოთხოვნადია ხელნაკეთი პროდუქტის, ეს იქნება ნახატი იქნება, თოჯინა იქნება, წიგნი თუ წინდა თუ პროდუქტი ყველგან საკმაოდ ძვირია და ყველგან დაფასებულია და მოთხოვნადია და ამიტომაც მე მგონი რომ ჩვენ მომხმარებელს ისეთ პროდუქტს შევქმნით, რომელიც საინტერესო იქნება მათთვის. სად იყიდება ეს არაჩვეულებრივი პროდუქტი და როგორია საფასო პოლიტიკა? ეს არაჩვეულებრივი პროდუქტი საკმაოდ ესეთი მაღალი სეგმენტისთვის არის, იმიტომ რომ თვითონ შემადგენლობა, განაშები, პროდუქტი, რომელიც ჩვენ უნდა ჩამოვიტანოთ და ჩამოვიტანეთ ამერიკიდან, შვეიცარიდან, საკმაოდ ძვირად ღირებულია და ამიტომ ისეთ ქსელებში შევიტანეთ, რომელიც არის თქვათ რედისონი, მერიოტი, შატომერე, ლოპოტა, აქ მიმდინარეობს კიდე რამდენიმე კომპანიებთან მოლაპარაკება, ვინოტელი, საკმაოდ ისეთი სეგმენტია სასტუმროების, რომელშიდაც ესეთი ტურიზმი კარგად არის განვითარებული, ბევრი ტურისტები მოდიან და უფრო კარგად გაიცნობენ ჩვენ პროდუქტს. მაღაზიების სეგმენტისათვისებას გეგმავთ სამომავლოდ? სამომავლოდ ცოტა სხვანაირი გეგმები გვაქვს, ჩვენ უფრო გვინდა ჯერჯერობით აი ესეთი ონლაინ შეკვეთები იყოს, მაგრამ სამომავლოდ გვინდა ფედერაციის გაკეთება, აკადემიის ჩამოყალიბება, ძალიან დიდი ესეთი გეგმები გვაქვს და ბევრი პროფესიონალი გვეყოლება საქართველოში. შევეცდებით, ხო. კიდე ჩვენ კომპანიაში არაჩვეულებრივი ახალგაზრდა ადამიანი მოღვაწეობს, ეს არის მამუკა შოთაძე, რომელიც მანამდე ტურიზმში იყო. ტურიზმიდან ახლა ჩაერთო ამ პროექტში. ის კარგად იცნობს ტურისტულ ბაზარს, როგორ უნდა შეთავაზოს ახალი პროდუქტი და ამიტომ ვფიქრობ, რომ ნელი ნაბიჯებით, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სამი თვე არაც დავიწყეთ და უკვე საკმაოდ ისეთი შეკვეთები მივიღეთ და იმ ქსელებში, სადაც წარვადგინეთ ეს პროდუქტი, ყველგან ძალიან დიდი მოწონება ხდება. აი, კონკურენცია თვითონ ძალიან მაღალია ხელნაკეთ შოკოლადებზეც, მათ შორის საქართველოში. რა არის განსაკუთრებული ნიშა დავარქვათ ასე გლობონის გემრიელ თარგმანზე? განსაკუთრებული ნიშა ნამდვილად გვაქვს, იმიტომ რომ შეიქმნა ისეთი გემოვნების გემოები, რომელიც ძალიან უხდება ღვინოს და განსაკუთრებით ქართულ ღვინოს. ანუ შეიქმნა ისეთი ხაზი, ჩვენთან იქნება საერთოდ ჩვენი მომხმარებელი ბევრ სიურპრიზებს ნახავს ამ პროდუქტიდან, იმიტომ რომ ბევრი ისეთი ჩანაფიქრები გვაქვს, მაგრამ პირველი ჩვენი მნიშვნელოვანი და განმასხვავებელი ნიშა ის რომ ძალიან მოუხდა ქართულ სხვადასხვა ღვინოს. მშრალ თეთრ, წითელ და იცით აი როგორც კი დააგემოვნეს სომელიებმა თვითონვე აღნიშნეს, რომ აი განსაკუთრებით რამდენიმე ღვინოზე ღვინის ის არომატები და ის ბუკეტი კიდევ უფრო გაამძაფრა ამ ჩვენი შოკოლადის დაყოლებით და დაგემოვნებით. ისე რომ და რასაკვირველია ვისკის ხაზიც იქნება. ისე რომ ვფიქრობ, რომ ის კულტურა, რომელიც თქვათ ღვინოსთან სხვა სუფრა იყო, სხვა დაფა იყო, სხვა მიწოდება იყო, 8000-მა მოსავალმა მაგალითად არაჩვეულებრივი სადეგუსტაციო დაფები შექმნეს, სადაც აი ღვინო და შოკოლადი იქნება მირთმეული და ამიტომ ეს ახალი მიმართულება და კულტურა და შეთავაზება ტურისტებისთვის კიდევ უფრო გაამრავალფეროვნებს ჩვენ ქართულ ღვინოს. ძალიან მნიშვნელოვანია გაამრავალფეროვნებს და ჩვენ სახელს კიდევ ერთხელ გაიტანს სოფლიო ბაზარზე საამაყოდ და მადლობა ამ აქტივობისთვის თითა. შენ რაც შეეხება ინვესტიციას ძალიან საინტერესოა საინვესტიციო მიმართულებები ბრენდის ჩამოყალიბების დროს. საინვესტიციო მიმართულებები ჯერ პირველ რიგში რასაკვირველია ჩაიდო რაღაცა გარკვეული ინვესტიცია, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენი ინტელექტუალური ინვესტიცია.
რომელიც ისეთი გუნდი შეიქმნა, სადაც თითოეულ მათგანს თავისი გარკვეული წარსული, გარკვეული ისტორია, ბექგრაუნდი ჰქონდა და ყველამ თავისი მიმართულებით და თავისი გამოცდილებით ჩადო ამ კომპანიაში და ამ პროდუქტის განვითარებაში. მე მოგონება შენ ძალიან კარგად იცი, რამდენი წლის განმავლობაში სამშენებლო კომპანიებში მუშაობდი და მარკეტინგში დიდი გამოცდილება მაქვს და ამიტომაც მე და გოგას და ჩვენმა გუნდმა სულ ყველამ ერთად ვიპოვეთ საერთო ენა, იმიტომ რომ მამ უკარავს ტურიზმში დიდი გამოცდილება, გოგას კულინარიაში და აი ამ სფეროში ჩემი მხრიდან გარკვეულწილად დიზაინში, ვინაიდან რადგანაც მე იცი შენ რა თქმა უნდა ვიცი. გავაგრძელებ ახლა ნარატივს იმ მიმართულებებით, სადაც ჟამთა აღმწერელიო. ცხადია, თუმცა ეს სიახლე იყო ბობონი, რომელმაც ასევე კიდევ მორიგი ინსპირაცია მოგცა თქვენ საქმიან არეალში და გარემოში და კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა საქმიანი ნაბიჯების შედეგში. რაც შეეხება ამას, შვებულებაში გასული ანგელოზი, შვებულებაში ჯერჯერობით არ მივიდივართ, ცოტა ხანი დაგვრჩა კიდევ სამუშაოდ ახალ წლამდე. ამისთვის როდის გრჩებათ, რომ კიდევ ერთი ციგნის პრეზენტაცია თითა ბალანჩივაძე ძნელაძე მეამაყება, როცა სახელს და გვაქვს კითხულობ საინტერესო სიუჟეტურ მიმართულებებზე, ხატვისთვისაც გრჩებათ, რომ წერისთვისაც გრჩებათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ბიზნეს უცხობია. როგორ აკეთებ ამ დროის აკუმულირებას დავახვადოს? ოჯახი, საქმე, საქმე 1, საქმე 2, საქმე 3, ხელოვნება, რომელიც დარწმუნებული ვარ ყვებას. ხო, რთულია, ნამდვილად რთულია, თუმცა ბავშვობიდან ჩემმა ოჯახმა და დედაჩემმა და ჩემმა ახლობლებმა და იმ გარემომ, რა გარემოშიც მე გავიზარდე, მიმაჩვია საოცარ რეჟიმს. მე დილით ვიღვიძებ 5 საათზე, 6:30-ზე უკვე ფეხზე ვარ. ყოველთვის ასე ხდება? თითქმის ყოველთვის ესეა. თუ საღამოს არსად არა ვარ ჩემ მეგობრებთან ერთად არამე წვეულება თუ არ არის, ნუ 10-ზე 11:30-ზე მძინავს უკვე, მაგრამ მე შეიძლება ხამე გამეღვიძოს, რაც ხშირად ხდება ხოლმე. რომელიმე სფეროს მივადგე, ასე ვთქვათ, შეიძლება ცოტა დავხატო, შეიძლება ცოტა დავწერო ღამე, მე ეს ცოტა ხანი დამეძინება. ხამე მოდის მუზა. ხამე მოდის მუზა, კი. და ამიტომ რაღაცნაირად ვახერხებ ამ ყველაფერს. ეს მუზა ისიც არის, ამაზე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ მე თვითონაც კარგად არ ვიცი, ერთადერთი სიტყვა ამან და აცეტონი, რომელმაც მომცა იმის საშუალება, რომ ეს მთლიანად ეს კრებული შემექმნა, იმიტომ რომ ისეთი გასაღები აღმოჩნდა ჩემი ინსპირაციის ამ მოთხრობებთან დაკავშირებით. აცეტონი 25 გვერდზე. ხო, აცეტონი ისეთი სიტყვა აღმოჩნდა, ეს სრულად შემთხვევით სახში ვიჯექი. ქალბატონები რუტინული საქმით იყავით დაკავებული და უცბად წარმოვიდგინე, რომ რა კარგი იქნება, რომ იყოს ისეთი სითხე, ну გავხსნათ ტვინი, ჩავასხათ შიგნით და წაიშალოს უარყოფით და ცუდი მოგონება. და არ დაზიანდეს ტვინი. არ დაზიანდეს ტვინი და ну მე ნელ-ნელა აეწყო. თუმცა ეს დიდხანს იწერებოდა ეს ნოველები, ამ ნოველებში ეს ნოველები სუმთლიანად არის ჩემი ფანტაზია, ერთადერთი მოთხრობა ნოველა, რომელზედაც მაშინ შენ გადაცემაში სწორედ იყო პრეზენტაცია ამ წიგნის დაანონსება ქალების ნარატივში. ქალების ნარატივში და მაშინ ვფიქრობდი სხვა სათაურზე ვარდისფერი ბოდიში, მაგრამ მე შევცვალე და დავარქვე შვებულებაში გასული ანგელოზი და გამოვიდა ეს რაც გამოვიდა. შვებულებაში გასული ანგელოზი, რომელსაც აუცილებლად წავიკითხავთ, თან ახლა შვებულება მოდის და დრო გვექნება ბევრი წიგნის კითხვისთვის, თავად გრჩებათ რომ წიგნის კითხვისთვის გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში. ეხლა იცი რა არის, გვაცა ძალიან პანდემია რაც დაიწყო, უზარმაზარი დიდი პლაკატი მაქვს გაკრული ჩემ ოთახში და მაქვს ჩამოწერილი. ვარჯიში, სეირნობა, მეცადინეობა, დაწერა, კითხვა, ეს უნდა გავაკეთო, ის უნდა გავაკეთო. მეცადინეობის ნაწილმა დამაინტერესა. მეცადინეობა. მეცადინეობას ვეძახი ვარქმევ წიგნების კითხვას ძალიან მინდა რომ ჩემი ინგლისური გამაუმჯობესო და ცოტა უფრო მეტად კარგად ისაუბრო, მით უმეტეს ბიზნესში დაგჭირდება დარწმუნებული ვარ საერთაშორისო ურთიერთობებში. ნუ ძალიან დიდი სია არის და ამიტომ ვცდილობ რომ ამ სიიდან ცოტა ყველაფერს დაუთმო დრო.
და მთავარი გამოწვევა, რომელსაც 2022 წლის დასაწყისში აპირებ რომ დაძლიერა აქვს. ყველაზე მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უბრალოდ გარდა იმისა, რომ ეს ჩემი ახალი გამოწვევაა და ეს ძალიან საინტერესო ჩემთვის პროექტია. ბლოუბონი, რომელსაც რო დააგემოვნებთ, აი საოცარი ჰარმონია არის. მე მივხვდი, ამ ჰარმონიაში იბადება კიდევ ახალი კრეატივი, განსაკუთრებული ამიტომაა შოკოლადებზე მუშაობა და შემდეგ დაგეგმოვნება შენთვის, თითა, იმიტომ რომ შეიძლება სულ ახალი ინსპირაცია და ახალი мотиваცია გაჩნდეს თითოეული შოკოლადის დაგეგმოვნების ფონზე, ასეა? ნამდვილად, იმიტომ რომ ანუ კრეატივსაც ხსნის, გასაგებია? ნამდვილად, თან შიდა დიზაინია კიდე საოცარი და ეს ჩემთან ძალიან ახლოს აღმოჩნდა, იმიტომ რომ აი ისეთი ფორმები აქვს, ისეთი ფერები აქვს და ვიზუალი ფანტასტიკური. ვიზუალი აქვს არაჩვეულებრივი და გარდა ამისა კიდე ძალიან ბევრი დიზაინი გვაქვს შემუშავებული, რომელსაც მე ნელ-ნელა მომხმარებელს მივაწვდით. ჩვენს მაყურებელს ახლა აქვს შესაძლებლობა რომ დაათვალიეროს გარკვეული მიმართულებები ბლოუბონის არეალში, თუმცა აუცილებლად ნებისმიერ წინ გადადგმულ ნაბიჯს განვიხილავთ ქალების ნარატივში, ამის პირობას მე ვიტოვებ თითო. შენგან დარწმუნებული ვარ რომ ნებისმიერი სიახლის თუ გამარჯვების პროცესში იქნებით კვლავ დავრჩებით ოჯახის წევრებად, როგორც აქამდე იყო. და სამომავლო გამოწვევა მთავარი არის ბლოუბონის არეალი, როგორც მივხვდი. თუმცა სურვილი საახალწლო ჩაიფიქრე უკვე. არა, ვემზადები, ბევრი სურვილები მაქვს. ყოვლის ბაბუა ისევ გსტუმრობს. სუვალოდები ყოველ წელს ახალი წელი, ჩემთვის როგორც პატარა ბავშვი და პატარა გულში ისევე მე მგონი ქალები მაინც პატარა პრინცესები ვრჩებით, მაინც ველოდები სიახლეებს, საჩუქრებს და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის მე როგორც ძალიან დიდი გულშემატკივარი, ძალიან დიდი ქართველი, ჩემი ქვეყნის, ჩემ ქვეყანას უსურვებ და ძალიან მინდა რომ 2022 წელი ყველასთვის იყოს მშვიდობიანი, ყველა ოჯახში დაისადგუროს სიყვარულმა და მინდა რომ ეს ქვეყანა როდესმე როგორც რაღაცნაირად აყვავდეს და დამშვიდდეს და დაწმარდეს. აი ამას უსურვებ ყველას პირველ რიგში თქვენ და ჩვენ. აბსოლუტურად გეთანხმებით. სიყვარული გვაერთიანებს, დადებითი ემოციები გვაერთიანებს, ჯანსაღი კომუნიკაციები და ეს არის ის დიდი ძლიერი ბუშტი, რომელიც უკვე ყველა მიმართულებას შველის. თითა, როგორც ყოველთვის, კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა ქალების ნარატივში გაერთიანებისთვის და იმ ემოციების მოტანისთვის, იმ შედეგის მოტანისთვის, რომელთაც გაგვამდიდრე დღეს. წარმატებებს გისურვებ ახალ წამოწყებაში. დარწმუნებული ვარ, ისეთივე საამაყო იქნება, როგორც ნებისმიერ მიმართულება, რომელსაც ხელი მოკიდია ამ წლების განმავლობაში. თითა პალანჩივაძე ძნელაძე, კომპანიის ბლოუბონის თანადამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, არტისტი, სხვადასხვა მიმართულება არაერთხელ გაგრულია მის საქმიან არეალში და დღესაც კვლავ გაუსვამთ ხაზს. ხატრობა, წერა, კულინარიაც სამოსობაში, სიყვარულის არეალში და ბიზნესი, რომელიც მსოფლიოს გააცნობს ქართული შოკოლადის მნიშვნელოვან გემოს. მე ამას აუცილებლად მოვიკითხავ ამ დროის განმავლობაში და რა თქმა უნდა გემშვიდობებით უკვე მომდევნო გადაცემამდე მორიგი აქტუალური საკითხების განსახილველად მალევე შევხვდებით ერთმანეთს.